ჯერ-ჯერობით უცნობია სად ჩატარდება ბერა ივანიშვილის კონცერტი, რომელიც ოზურგეთში 29 აგვისტოსაა დაანონსებული. ორგანიზატორებს თეატრალური მოედნის გამოყოფაზე გამგეობა უარს ეუბნება. ალტერნატივად შეთავაზებულ ერთწოდებულ მერცხლის მოედანზე კი კონცერტის ორგანიზატორების თქმით შეუძლებელია სცენის გამართვა. ოზურგეთის გამგეობა ბერა ივანიშვილის კონცერტისათვის თეატრალური მოედნის გამოყოფაზე უარს ამბობს. შეპესე ქართული ოცნების ივენთ მენეჯერი ნანა ცერცვაძე მეცხრე არხთან აზუსტებს, რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობაში განაცხადი 22 აგვისტოს შეიტანეს. ჩვენ შეთავაზეთ ორი ალტერნატიული ფართი. ეს იყო თეატრის მიმდებარე ტერიტორია და ეს იყო გამგეობის მიმდებარე ტერიტორია. რაზეც 24-ში მივიღეთ პასუხი, რომ გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე არის ცენტრალური შემოვლითი გზა და მის გადაკეტას ვერ უზრუნველყოფდნენ. და თეატრის ტერიტორიაზე მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები. ადგილობრივმა ხელისუფლებამ ორგანიზატორებს ალტერნატივად მერცხლის მოედანი შესთავაზა. ნანა ცერცვაძე ამბობს, რომ ამ მოედანზე კონცერტის გამართვა ტექნიკურად შეუძლებელია. ამ სტადიონზე არ გამართება და ვერც შევა ეს მანქანა, არც შემოვლითი გზებით არ შედის, იმიტომ რომ მთელი კუთხე კუნჭულები დავათვალიერეთ ჩვენ და მსგავსი არაფერი არ არის. ნანა ცერცვაძის თქმით, ხელისუფლება სიტყვიერად რკინიგზის მიმდებარე ტერიტორიის გამოყოფის თხოვნითაც მიმართეს, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღიათ. ადგილობრივი ჩინოვნიკები მის სატელეფონო ზარებს უკვე მეორე დღეა არ პასუხობენ. კონცერტის ორგანიზატორებს ადმინისტრაციულ შენობაში შესვლის უფლებას არ მისცეს. იქცევ შემიშვათ რა, ამ დარეკოთ, იმიტომ რომ ჩემს ნომერს არ უწევს და მაქვს სერიოზული საკითხი შესათანხმებელი და როგორ უნდა გავაკეთოთ? გამგეობის პრესსამსახურის უფროსმა მეცხრე არხს კომენტარზე უარი უთხრა და ამის მიზეზად არასამუშაო დღე დაასახელა. ორგანიზატორები კი აცხადებენ, რომ ბერა ივანიშვილის კონცერტი 29 აგვისტოს ოზურგეთში მაინც თეატრალურ მოედანზე გამართება.